საღამო მშვიდობის, თქვენ უყურებთ ღია სივრცეს, მე ნინო ზაუტაშვილი ვარ. ჩვენს გარშემო ყოველდღიურად უამრავი ცუდი ამბავი ხდება, მაგრამ იშვიათია, რომ მთელი საზოგადოება როგორც ერთ აზრზე დგება. ასეთი იყო რეაქცია, რომელიც ნატა ბიბლიანის თავზარდამცემმა თავგადასავალმა გამოიწვია და სამართლიანადაც. საქმე ეხება 90-იანი წლების ამბავს, 9 წლის გოგონაზე მრავალჯერად, მრავალწლიან სექსუალურ ძალადობას, რომელშიც ნატას აღწერით არაერთი სულწლოვანი მამაკაცი მონაწილეობდა. ნატა 14 წლის იყო, როდესაც ხელოვნურად ამშობიარეს. უცნობია რა ბედი ეწია მის ახალშობილ გოგონას. სამაგიეროდ ცნობილია, როგორი იყო ნატას ოჯახის ბედი. ამის შემდეგ ისინი იძულებულები გახდნენ მშობლიური სოფლიდან აყრილიყვნენ და გადასახლებულიყვნენ სხვა ქალაქში. ამისთვის მოძალადეებმა სიმბოლური ფასიც კი გადაუხადეს. ნატა ბიბლიანმა საჯარო აქტივობა და ამ საზარელი ამბების მოყოლა რამდენიმე თვის წინ დაიწყო. მომხდარიდან 35 წლის შემდეგ. მისი საჯაროების შედეგად აღიძრა საქმეც. იმედია გამოძიება ბევრ დეტალს მოუფენს სინათლეს, თუმცა იქამდე ჩვენ შევეცდებით იმ უამრავი კითხვიდან, რომელიც ყველას თავში გვიტრიალებს, ზოგიერთს მაინც ვუპასუხოთ. ნატა ბიბლიანი თავის ვიდეო მიმართვებში კონკრეტულ პირებს ასახელებს და მათ განსაკუთრებით მძიმე დანაშაულების ჩადენაში ადანაშაულებს. ჩვენ არაერთი მცდელობის მიუხედავად ვერ მოვახერხეთ მსხვერპლის მიერ დასახელებულ ყველა პირთან დაკავშირება, ხოლო ვისთანაც კომუნიკაცია შედგა, მათ საჯაროდ კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადეს. ამასთან ჩვენთვის ცნობილი გახდა, რომ ხილებულ პირთაგან ერთ-ერთმა ნატა ბიბლიანის წინააღმდეგ მესტიის პოლიციის ცრუ დასმენის მოტივით საჩივრით მიმართა. შინაგან საქმეთა სამინისტროდან პასუხი ვერ მივიღეთ კითხვაზე, დაიწყო თუ არა გამოძიება ამ განცხადების საფუძველზე, შესაბამისად ჯდება ლეგიტიმური ეჭვი. ხომ არ გამოიყენება ცრუ დასმენის შესახებ საჩივარი მსხვერპლის შემდგომი დაშინებისა და დისკრედიტაციის იარაღად. სიზუსტისა და სიმართლის პრინციპებიდან გამომდინარე, ჩვენ ახლაც გადაცემის მიმდინარეობისას ნატა ბიბლიანის მიერ ხსენებულ პირებს პირდაპირ ეთერში პასუხის გაცემის შესაძლებლობას ვაძლევთ, თუ ისინი დაგვიკავშირდებიან ნომერზე 599 33 73 36, ვიმეორებ ნომერს 599 33 73 36. მზად ვართ მათ ეთერი დავუთმოთ, ახლა კი ნატა ბიბლიანი გვერთვება პირდაპირ ეთერში. ნატა, მოგესალმებით. გამარჯობათ, საღამო მშვიდობის. საღამო მშვიდობის, ნატა. მიიღეთ ჩემი მხარდაჭერა თავიდან ბოლომდე და ასევე ღია სივრცის მთელი გუნდის, იმიტომ რომ ეს ამბავი, რომელიც 2-3 დღეა უკვე უბრალოდ არ ჩამოსულა სოციალური ქსელის გვერდიდან და მას მოყვა არაერთგვაროვანი და ძალიან ბევრნაირი შეფასება. მე დარწმუნებული ვარ, რომ თქვენ თქვენ სიმართლეში სრულიად, ასე ვთქვათ, გამართული ხართ. მაგრამ რატომ 35 წლის მერე, რატომ დასჭირდა ამას ამდენი ხანი? რა გიშლიდათ ხელს, რომ გეთქვათ ცოტა უფრო ადრე, ან ვთქვათ, გაცილებით უფრო ისეთ პერიოდში, როცა ახალი და ცხელი მომხდარი იყო ეს ამბავი? ჯერ ვისარგებლებ თქვენი ეთერით. უღრმეს მადლობას მოუხდი მთელ საქართველოს და ამავე დროს ძალიან გთხოვთ მთელ საქართველოს, მთელ სვანეთს, მთელ მსოფლიოს, ერთი გოგოს, სვანის გოგოს, ნიტას სიცოცხლე გადავარჩინოთ ერთი ლარით 50 კაპიკით თურქეთში ავთვისებიანი კიბოთი წოლიარე რჩება ობლად ერთი ვაჟკაცი. ჩვენ შეგვიძლია გადავარჩინოთ ნიტას სიცოცხლე, გთხოვთ მთელ საქართველოს, სვანეთს. ნატა, თქვენ ალბათ ანგარიშის ნომერს გამოაქვეყნებთ მერე უკვე თქვენს Facebook გვერდზე, საიდანაც ადამიანებს ექნებათ საშუალება. თავად ნიტას იცნობს, ნიტა არის ტიკტოკერი და მთელი საქართველო იცნობს თითქმის და შევძლიათ გადავიდეთ ნიტას გვერდზე და იქ არის გაუწიოს დახმარება. კი ბატონო, გიერთდებით ამ სურვილში, თავისთავად ცხადია. ახლა გადავიდეთ იმ თემაზე, რომელიც უკვე კითხვად მოგაწოდეთ. 35 წელი. ანუ ეს ის დროა, როცა თქვენ დაგჭირდათ ძალების მოკრება, რომ საზოგადოებისთვის გემცნოთ ეს საშინელი ამბავი? დიახ, ეს არის ფიცი, რომელიც სასაფლაოზე დავდევი, როცა მე თავი დავხარე და წავედი სვანეთიდან. სახელი, რომელი სახელიც მამაჩემმა დამარქვა, არ მიტარებია, რაც სახლიდან წავედი იმ დღის მერე. პასპორტის გარდა და ეს პასპორტი ყველასთვის იყო ყოველთვის დამალული. თუ ძალიან არ მჭირდებოდა არსად არ ვეყენებ პასპორტს და ყველგან ვარ უპასპორტო თითქმის, ისე რომ არ ვრეგისტრირდები არსად სახელით და გვარით. იმიტომ რომ არ მინდა იმ სახელის სვანეთში რაც გაისვარა, იმაზე მეტით გასვრა. მომიყვანა მამაჩემის სიყვარულმა აქ, ჩემი საწყალი მამის, რომელსაც ყოველდღე მილახავდნენ იმის გამო, რომ აყვანილი იყო. აყვანილი შვილი იყო, კი ბატონო. მაგრამ ის დიახ, ის გარდაიცვალა ძალიან უცნაურ გარემოებაში, როგორც თქვენ ამბობთ. იბრძოდა აფხაზეთში, აფხაზეთის ომის დროს და უკან დაბრუნებული გულში ჭრილობით გარდაიცვალა. ოღონდ იყო თუ არა გამოძიება დაწყებული, ან თუ მიმართეთ მაშინდელ ორგანოებს იმისთვის, რომ გაგერკვიათ, რისგან გარდაიცვალა მამა. ეს სრულიად ბურუსით მოცული ისტორიაა, რამდენადაც მე მოვისმინე თქვენი ჩანაწერი. ეს ჩემთვისაც ბურუსით მოცული არის, იმიტომ რომ მამა იმ დღეს იყო, არ ვიცი ვის გვარი არ ვიცი, სახელი არ ვიცი, იმ კაცის წლის თავზე იყო მამა. ის საღამო იყო ჩემი ჯოჯოხეთის დღე. რომ მოვიდა ღამე იყო, ალბათ ასე ღამე, ძალიან გვიან 2-3 საათი, რომ ძლივს გავიღვიძე, როცა მოვიდა ცხენის ფეხის დარტყმაზე. და სულ ვიცოდი მამაჩემი რომ მოვიდოდა აუცილებლად გამეღვიძებოდა, იმიტომ რომ მასთან ერთად მეძინა მეც. შემოვიდა იმ საღამოს არც კურტკა გაუძვრია, საერთოდ დაჯდებოდა, ადგებოდა და მეუბნებოდა და დაიძინე. მე წავედი და ერთადერთი ბოლო ჯერ მივეცი, მე მქონდა მისთვის სულ სიგარეტი, მწეველი იყო. სულ მქონდა მისთვის სიგარეტი და მთხოვა ბოლო ღირს სიგარეტი იმ საღამოს მოვაწევი. ის საღამო ის სიგარეტიც არ ქონდა ბოლომდე მოწეული, იქვე ეგდო. არ ვიცი, გაუვარდა, არ ვიცი ძალით მოერტყა, მაგი არ იცის არავინ, არ ჩატარებია ექსპერტიზა, არ დაწყებულა გამოძიება. და ძალიან მაინტერესებს, მე აუცილებლად მოვითხოვ ოფიციალურად, რომ ჩაუტარდეს ექსპერტიზა. და მაინტერესებს ძალიან, მე უჩივი ვარ ასეულე ჩხვიმიანებთან ერთად აუცილებლად უჩივლებ ნოდარი შერების ოთარი ვიბლიანს, თამაზი ვიბლიანს, თემური ვიბლიანს და რეზო ვიბლიანს, მაგათ საჯაროდ უჩივი ვარ აქ და როცა დამკითხავენ იმ დღესაც ვიჩივლებ, ეს საჯაროდ უჩივი ვარ იმისთვის, რომ მამაჩემს რას ეუბნებოდნენ, ისეთ, რომ მამაჩემმა სიკვდილამდე მიიყვანა თავი. ანუ ჩვენ ზუსტად მაგ კონტექსტში დავსვით ეს შეკითხვა, ანუ იყო მამაზე რაღაცა ისეთი ზეწოლა, რომელსაც მან ვერ გაუძლო და თქვენ გაქვთ ეჭვი, რომ სწორედ ამიტომ მიიღო მან ეს ძალიან მძიმე გადაწყვეტილება. და აქედან ამ პერიოდიდან იწყება უკვე რამდენადაც მე ვიცი, ამ პერიოდიდან დიახ. აი მთელი დღის განმავლობაში ხან ტირი ვარ, ხან ისე, ხან ასე, ხან ისე, ხან ასე და ვიხსენებდი ყველა დეტალს ვიხსენებდი და ერთი ყველაზე საზიზღარი მომენტი და გამახსენდა. პირველად ვნახე მამაჩემის და დედაჩემის ჩხუბი. არასდროს არ ჩხუბობდნენ ხალხო, მე ფოტოს დავდებ ჩემ გვერდზე, რა ბედნიერად გამოიყურებიან ორივე სურათზე. ნატა, მაპატიეთ, რომ იძულებული ვარ გაგახსენოთ ეს ძალიან მძიმე მომენტები თქვენი ცხოვრებიდან. ძალიან რთულია და მე მესმის ალბათ როგორი რთული გასახსენებელია ეს ყველაფერი. მაპატიეთ თუ ასე აგანერვიულეთ ახლა. არა, არა, უშავს, უბრალოდ საზოგადოებას ბოდიში რომ ის მოსმენა უწევს. ჩვენ უბრალოდ სიმართლე რო გითხრათ, მთავარი ამოცანა ჩემთვის, რატომაც შეგაწუხეთ, არის ის, რომ საზოგადოებისთვის ძალიან ბევრი რამ გახდეს ნათელი და საზოგადოება მიხვდეს, რომ არ ვიცი, მე პროფესიონალებსაც, რომლებიც გადაცემის მეორე ნაწილში იქნებიან სტუმრად, უსათუო დავეკითხები, სწორია თუ არა თუნდაც ის, რასაც ახლა ვაკეთებთ, მაგალითად ის, რომ თქვენ პირდაპირ ეთერში ყვებით იმას, რაც გაგიჭირდათ, რაც გადაგხდათ ცხოვრებაში, იმიტომ რომ იქნებ ეს არის ერთ-ერთი გამოსავალი, არ ვიცი, მე ვისარგებლებ ამ შემთხვევით და ამ საშუალებით, რომ მათაც ვკითხო, არის თუ არა გამოსავალი, რომ საზოგადოებაში ერთხელ და სამუდამოდ შეწყდეს თუ არა ზიანი მაინც შემცირდეს ადამიანების, რომლებიც აი ესეთ საშინელ გზას გადიან ცხოვრებაში. ამიტომ გთხოვეთ, რომ გეთქვათ ის, რაც თქვენ გაიარეთ, აი როგორც შეძლებთ ამის გადმოცემას, თუ ეს თქვენთვის ძალიან მძიმეა, ამ წუთასვე მზად ვიქნები დავასრულო ეს ინტერვიუ, იმიტომ რომ მე ვხედავ, რომ თქვენ ძალიან განიცდით და ძალიან მძიმე მდგომარეობაში ხართ და ამის მოსმენა, რა თქმა უნდა, ძალიან რთულია, თუმცა ალბათ საზოგადოება უნდა იყოს მზად ამის მოსასმენად. მე ერთი კითხვაც მაქვს თქვენთან ის, როდესაც ეს კოშმარი დაიწყო და როდესაც თქვენმა ნათლიის ძმამ დაიწყო თქვენზე ძალადობა და თქვენ იყავით 9 წლის პატარა ბავშვი. არ გიცდიათ? არავინ არ იცის ხალხო, 9 წლის ვიყავი, 8 წლის ვიყავი, მაგას ვიძახი მე სავარაუდოდ, იმიტომ რომ მე საქართველოს და მთელი კაცობრიობის წინაშე ვდგავარ 4 წლის განათლებით. მეტი განათლება მე არა მაქვს. მერე რაც შევისწავლე ადამიანებისგან და ხალხებისგან, ისევ იმ განათლებით მოვედი აქამდე. ხო, მაგრამ აი არ ქონიათ სურვილი, რომ დალაპარაკებოდით დედას, დალაპარაკებოდით და-ძმას, ან დალაპარაკებოდით ვიღაც ადამიანს, რომელიც თქვენ გვერდით იყო იმ პერიოდში, რომ შეგეჩივლათ და გეთქვათ, რომ თქვენზე ძალადობენ, რომ იქნებ დაგხმარებოდნენ ეს ადამიანები. ეს რა იყო? არ ქონდათ მათი იმედი თუ უბრალოდ თქვენ გცხვენოდათ ამისი აღიარება? არა. მთელმა გურიშმა, მთელმა კარმა იცოდა, რომ მე ვიყავი ორსულად. ყველა მიცოდა. ოთარი ვიბლიანის უფროსი გოგო რამდენი წლისაც არის, ზუსტად ის წელი გაიგეთ და გამოაკელით 53-ს ის წელი, იმდენი წლის ვიყავი ორსულად როცა ვიყავი. იმ ბავშვის სუფრიდან გამომაგდეს ნოდარი შერებმა ქვების სროლით. უფროსებმა შებოზო და ჩათლახო და მაგათმა შვილებმა ქვები მესროლეს დღეს, რომლებმაც ჩემი სახელი უნდა დაეცვან, შეგროვდნენ იმისთვის, რომ ჩემი სახელი უნდა დაეცვათ, იმისთვის შეგროვდნენ, რომ სახელი დამარქვეს ჩემ ძმებთან ისევ ბოზის, დაიშალნენ და წავიდნენ. ეხლა ზუსტად იმიტომ არის ჯერ ნოდარი შერებს უჩივლებ და მერე უჩივლებ ჩხვიმიანებს, იმიტომ რომ ნოდარი შერების დაჭერით ჩათვალეთ, რომ ნახევარი ჭუბერი არის დაჭერილი. იმდენი იციან, ამიტომ პირველი რასაც გავაკეთებ, ამ ჯალად ბებერ ნოდარი შერების ვიბლიანებს ჩავაბარებ და გამოიძიონ მაგათი მთელი სიბინძურე 90-იანებიდან დაწყებული, რაც ნაჭამი აქვთ არას კანონიერი გზებით, რაც ასე წაგლეჯვით, ჩვენ წაგვართვეს მიწა, ჩვენ წაგვართვეს ცხოვრება, იმდენი გააკეთეს ოთარი ვიბლიანმა, დათუშა ვიბლიანმა, თამაზი ვიბლიანმა, რომ მამაჩემს ასტემირის სიცოცხლეში ბაბუა ჩემი იყო სვანეთში განთქმული ერთ-ერთი მედიატორი, მისი სახელი ქუხდა. ასტემირ ვიბლიანის და იმის ოჯახს. მარტო ნოდარიშერები კი არა, მთელი ჭუბერი რატო არ ადგა კაცები, როცა გაიგეს, რომ ბაბუას სახლში ეს ხდებოდა, სად იყო ის კაცები დღეს? პოსტი პოსტზე რომ იძღვნიან სვანის კაცები, რომელიც მე თურმე მოსულ ვარ იმისთვის, რომ სვანეთი დავამხო. მე მოვედი იმისთვის, რომ თქვენნაირი სვანები გავაქრო იმ სვანეთიდან და დავტოვო ის ვაჟკაცები მართლა ვინც იმსახურებთ. მე არ მოვედი სვანეთის დამხობისთვის, მე მოვედი იმისთვის, რომ მოვაცილო. პედოფილების ოჯახი იმსახურებდა ჩემ მიწაზე სახლის აშენებას, იქ ცხოვრებას, ჩემი მამის დაცინვას და მე დამნაშავესავით ქვების სროლით სვანეთიდან გამაგდეს სახელგატეხილი ბოზის სახელი. ნატა, მომიკლეს შვილი, მომიკლეს, ყველაფერი მომიკლეს. ნატა, თქვენ გყავთ და-ძმა და იმ პერიოდში, როცა ეს ყველაფერი ხდებოდა, რამდენად იყვნენ საქმის კურსში თქვენი დედმამიშვილები, დაცულებიც რამდენად იყვნენ, იმიტომ რომ თუ ვთქვათ ასეთი მხოლოდ თქვენზე იყო. ჩვენ ერთი დიდი ტერორისტული როგორც უძახიან ქართულით არ ვიცი. მანანა ხარძიანის განთქმული ყაჩაღი. არაერთი ადამიანის სიკვდილი იქნება იმ კაცზე, იმდენი ის ყავდა, მტერი ყავდა. ის კაცი ჩამისახლეს სახლში ორ ობოლ ბავშვთან და აყურებიებდნენ ამ ყველაფერს ხალხო და ეს ნოდარიშერები დავინდო. მისი თვალით უყურებდნენ ამ ყველაფერს, მოდიოდნენ სანახავად და იმისთვის მოდიოდნენ, რომ დაერეკათ ბაბუასთვის. ნატა, ცოტა გასაგებად უფრო რო ავხსნათ, ანუ ეს ადამიანი ჩასახლდა თქვენთან სახლში, რომელიც აგრძელებდა, ვთქვათ, იმ მოქმედებებს, რაც სხვა ადამიანებმა გაიდინეს თქვენ წინაშე. დიახ, ოღონდ ეს აკეთებდა იარაღის მუქარით და ეს აკეთებდა ძალადობით. კაცი არასდროს არ იცილებდა ავტომატს, კაცი სახლიდან მასკას არ იცილებდა, 24/7-ზე სახე ჰქონდა დაფარული, იმდენი სისხლი, იმდენი სიბინძურე, რამდენი ტოლვილი სისხლი იქნება ამ ხალხის ხარჯზე, ხალხო, ჯერ ბაჩუკის და მაგათი, მე არ ვიცი ჩვენ სახლში რა მოქმედებები ჩაატარა პოლიციამ, მაგრამ მე ძალიან თხოვ, მე გამოვუცხადე ჩვენს პოლიციას, რომ გენდობით ხო? ვენდობი ნამდვილად, ეს არ არის ის თემა, რომ ვიღაცამ გამოიყენოს, ეს ეხება დანაშაულს და მე ვენდობი ამ წუთას პოლიციას და ვთხოვ მაქსიმალურად ჩემ სახლში ყველა კუთხე, კედელი, ჭერი, თუ რამე არსებობს, ყველაფერს ნატა, რა მოლოდინი გაქვთ თქვენ ახლა? მე რამდენადაც ვიცი, 90-იან წლებში ბაბუამ თუ არ ვცდები შეიტანა ზუგდიდის სამხარეო პოლიციაში თქვენ დიახ, და მერე რატომღაც იყო გამოტანილი ეს განცხადება. ესეც მუქარით, ნახე, მუქარით, ბაჩუკი ჩხუმიანმა მუქარით და ძალადობით დედაჩემს საჩივარი გამოატანინა. დედაჩემს ძალადობით და არ ქმევია, რომ ის რა ქვია, ვითომ თხები მოგვცა იმ მიწაში და იყიდა, ისევ დაგვამცირა, ისევ ჩემი ძმები სამწყემსია მთელი ზაფხული საწყალ ბავშვებს 5 წლის და 6 წლის რამაზის და მერე ადგა, ის თხები მოიპარა, ის მიწა წაიღო და თხებიც წაიღო. ჩვენ დავრჩით მარტო დაცინებული. ჩვენ დაგვცინეს. სად იყო ის ჭუბერის ვაჟკაცები მაშინ? სად იყო? კაი, ნესტანი ბოზი იყო, მარინა ბოზი იყო, შევეშვათ. იქ ცხოვრობდა ორი ვაჟკაცი, რამაზი და რეზო, რომელიც იზრდებოდა გოჩას სახელზე და იმ სახლში რატო არ მომკლეს მე ეხლა რო ემეტებოდათ ჩემთვის 2 გრამი ხმა რო ამოვიღე, მაშინ რო ემეტებოდათ 2 გრამი ტყვია, მაშინ რატო არ მესროლეს, რომ სახელი არ გამეტეხია არც გვარისთვის და არც არავის. მაშინ რატო არ იფიქრეს მაგაზე? ჩემი ძმების სახელი მაშინვე რატო არ გაასუფთავეს? ეხლა კიდე ცდილობდნენ, რომ ჩემი ძმები ჩაერთვოთ ამ საქმეში. ჯერ მე ხო ვიცოდი ნოდარიშერებს, ვიცნობ მე მოხარშულ შემწვარს, როდის რას ფიქრობენ, იგივე ვიცი ამ ხალხზე უკვე იმდენი წელი არის, რომ ვსწავლობ ხალხს, არიან ჩამოყალიბებული აფერისტები. როგორ ხუთი სახეა წარმოიდგინე 90-იანებიდან მოყოლებული, რამდენი ისინი გამოიარეს ხელისუფლებები და ხალხი ყველას მოერგვნენ. ჭუბერი ყველას მოერგო, რას ვიძახი, იცი, ყველას მოერგო. მაინც ნუ განვაზოგადებთ მთლიანად, ვთქვათ, დასახლებაზე, იმიტომ რომ მე ძალიან ბევრ, ძალიან ღირსეულ, ძალიან კარგ ადამიანს ვიცნობ სვანეთში და ისინი ჩემი მეგობრები არიან და მე ვთვლი, რომ კი, მე სვანეთთან საოცარი ადამიანები არიან, ნამდვილად საამაყო ქართველები, ნამდვილად ძალიან ბევრ ადამიანს ვიცნობ ასეც. ამიტომ ალბათ მაინც ნუ განვაზოგადებთ თვითონ კუთხეზე. კონკრეტულ ადამიანებზე რო ვილაპარაკოთ მაინც, ანუ ამ ადამიანებმა თქვენ ჭუბერზე მე მთლიანად ვარ გაბრაზებული, მე ჭუბერზე ვარ გაბრაზებული, იმიტომ რომ ჭუბერში ოჯახს ვერ იპოვით, რომელიც ჩემი ნათესავი არ არის, ამ კონკრეტული ჩხვიმიანები, ხო, რა გვარები არიან მაგენი ჩხვიმიანები არ არიან და მოვიწყე მაგათ გვარი. თქვენ ხელოვნურად გამშობიარეს, რამდენადაც ვიცი, ეს მოხდა ზუგდიდში და თქვენ არაფერი იცით ბავშვის შესახებ, რამდენადაც ვიცი, ხმა მოგესმათ მისი ტირილის, ეს მოხდა ხელოვნური წყვეტა მოხდა მშობიარობის, მაგრამ თქვენ გაიგონეთ ბავშვის ხმა და თქვენ არ იცით დღემდე ეს ბავშვი ცოცხალია, რა მოხდა, რა დატრიალდა მის თავს, არაფერი არ იცით. არანაირი ინფორმაცია ამის შესახებ არ გაქვთ. მარტო გავიგონე, რომ მარტო დავინახე, რომ თმა ქონდა, შავი თმა ქონდა და გავიგონე, რომ ძალიან წვრილი და მაღალი ტონალობის ხმა ქონდა. ანუ ცივად იტირა. იმ გამომიგზავნეს და მალე გამომიგზავნა ქალბატონმა თამუნა მუსერიძემ ყველანაირი ტესტი გავიკეთებ, მალე იქნება ჩემთან, გავიკეთებ მეც ტესტს და დავიწყებ ჩემი ნათესავების ძიებას. ჯერ დავიწყებ, ჯერ იმით დავიწყებ, ჯერ მე ვინ ვარ, ვისი ვარ, ნოდერი შერები ვარ, რა გენეტიკის ვარ, რომ ჩვენ მიწების გამო ასე გაგვწირეს. ნუ თუ ასეთი უსისხლო როგორ 21 საუკუნეში და თუ გინდა 21 საუკუნე არ იყოს, როგორ უნდა გაწირო მიწის, სახლის და მსგავსი ნივთების გამო ოჯახი, გვარი, ძმა, ძალი, შვილი, ჩემამდე ვერ მოდის ამ ხალხის აზროვნება. ვინაიდან მამიკონა იყო ნაშვილები, ესენი ფიქრობდნენ, რომ მამიკო იყო ნაბიჯვარი. ჩვენი მიშვილები არაერთხელ დაუძახნია ოთარი ვიბლიანს, დაუძახნია, მე ვერ მიტანდა, განსაკუთრებულად ვერ მიტანდა ოთარი, იმიტომ რომ მე მქონდა ძალიან შიგნით თვალები და ყოველთვის ვისმენდი, არ ვლაპარაკობდი. მამაჩემის სიკვდილის მერე შევწყვიტე ლაპარაკი, მარტო ვაგროვებდი ინფორმაციას. მაგრამ ოფიციალურად ვთქვი, რომ მე უპატრონო ვიყავი, ეს იყო იმ საღამოს, როცა ჩემი ბავშვის სიკვდილი გადაწყვიტა ბაჩუკი ჩხვიმიანმა და იქ მყოფმა ადამიანებმა, მაშინ ვთქვი, რომ ნატა, აზრი არა აქვს, შენ არავინ არ ყავს. ნატა, ერთი აუცილებლად რაც მინდა გკითხოთ, ეს არის თვითონ ფეხმძიმობის პერიოდი, რომელიც ცალკე გამოსაყოფია ალბათ ამ თემიდან, ძალიან მძიმედ არის აღწერილი, როგორ გასმებდნენ რაღაცა სპეციალურ ნახარშებს ბალახის, ანუ ეს იყო მიმართული სპეციალურად იმისკენ, რომ ვთქვათ, ნაყოფის ან ორსულობა შეწყვეტილიყო და ვთქვათ, ნაყოფი მოეშორებინათ. ანუ თქვენ გაიარეთ საკმაოდ მძიმე გზა და ბოლოს ეს დასრულდა იმითი, რომ საერთოდ ნაადრევად გამშობიარეს. თქვენი ჯანმრთელობის მდგომარეობა ამ პერიოდში, თუ გახსოვთ, რა პერიოდს გადიოდით მაგ დროს? ზუსტად მე ის ბავშვის მერე პერიოდი რაღაც მომენტები არის, რომ როგორ შეწყვეტილია საერთოდ ყველაფერი, საერთოდ არაფერი არ მახსოვს. მაგრამ ეხლა როგორც მომივიდა მე ჭუბერიდან ინფორმაციები, შენ არ გახსოვსო თუ არაო, შენო იმით იყავიო შემოყვანილიო, სისხლდენით ყოფილვარ შეყვანილი, როგორც მე ვიცი, მე ზუსტად არ მახსოვს, იმიტომ რომ იმხელა სტრესი მქონდა, რომ ის მონაკვეთი, ის ბავშვის ხმა მესმოდა მარტო. ეს უკვე მშობიარობის შემდეგ გესმოდათ ბავშვის ხმა. მაშინ რატომ დაგრჩათ შთაბეჭდილება, რომ ბავშვი მოკლეს? თქვენ პირდაპირ თქვენს ერთ-ერთ ვიდეო ჩანაწერში ამბობთ, რომ ბავშვი მოკლეს. აი რატომ დაგრჩათ ეს შთაბეჭდილება? იმიტომ რომ ბავშვი როგორ იცი, ფეხში ქონდა, როგორ ვაიმე მომენტ სადისტურად თალფეხში ეკავა ბავშვი ერთ ხელით და იმას მოუკარი ზუსტად კარებში რო გაყავდა ერთი ხელით და ისე საწყლად იკითხა იმ ბავშვს რა უყო და. უთხრეს რომ მოკალიო და მე მის მერე ეს ბავშვის მამა, ბავშვის პოტენციური მამა ამბობდა ამას? ხო, ნუ კი ბატონო, ბაჩო კი ჩვიმიანი, კი ბატონო. გასაგებია. ამის შემდეგ თქვენ და თქვენი ოჯახი, თქვენ მოდიხართ ოჯახიდან და მიდიხართ ქუთაისში. ამის შემდეგ იწყება ჩვენი იმ სახლი, ამის მერე იწყება რაც იწყება, ეს არის ზუგდიდში რო გადმოხვედით საცხოვრებლად, შემდეგ თქვენ დატოვეთ ოჯახი. ჩემი ორსულობის მერე მოხდა ის ყაჩაღი რო შემოგვისახლეს და იმის მერე დაიწყო მუქარები, რომ ყველას აინტერესებდა, მთელ სოფელს აინტერესებდა სად წავიდა ბავშვი. და ბაჩუკის ხო სჭირდებოდა ვიღაცა შიგნით რო ყოლოდა და მანანას ხარძიანის ყაჩაღი ძმა ჩაგვისახლეს სახლში, რომ მე სახლშიც მშინებოდა და გარეთაც მშინებოდა და ცხოვრებაში როგორც ქალი არ შემდგარვიყავი, მაგას ცდილობდა, რომ მე ისე გამფუჭებოდა სახელი, რომ როგორც ქალს ჩემ ცხოვრებაში ხმა ვერ ამომეღო, ზუსტად მაგამ გადამაწყვეტია, რომ ნატა რაც იქნება, იქნება, ისედაც გიყურებენ, ვინც გიყურებს, ნათესავები გიძახიან ბოს და ერთი ხალხის იმას გადაჯაგვას, გადაუძლებ, ზუსტად მასე ვიფიქრე უკვე შვილიშვილი რომ მეყოლა, ვიფიქრე რომ ნატა, ვსიო დრო არის, ეხლა შვილიშვილს მოესწარი, ნინიკოს გაბედნიერებას მოესწარი და უკვე დრო არის რომ აღვასრულოთ უკვე ის უსამართლობა, რისთვისაც მეც და ჩემი მთელი ოჯახი დაისაჯა და განსაკუთრებით მე ჩემი ძმები მეცოდება ეხლა ამას რო უსმენენ, სიკვდილი მირჩევნია მაგას, მაგრამ უსისხლოდ ჩემ ძმებს რო მტერი არ ყავდეს არც შიგნით ნოდერიშერების სახით და არც ჩვიმიანების სახით, რომ მტერი რო არ გაიჭაჭანოს მაგათა არ ემარეს და არასდროს არ გაბედონ მტვრობა, მაგის გამო გავაკეთე ეს. იმის გამო გავაკეთე, რომ ჩემ სასახელო ბაბუის სახელი ფეხქვეშ გათელა მთელმა, ვისაც შეეძლო მაშინ იქ კაცებმა, განსაკუთრებით ბაჩუკიმ და მისმა ოჯახმა ძალიან ვაჟკაცა, ყველანაირი სიბინძურე გააკეთეს ასტემირის სახლში. დრო იყო, რომ მე თუ ნატა, ეხლა თუ გაქვთ კონტაქტი, ეხლა თუ შემოგეხმიანენ, აი როგორც კი გაასაჯაროვეთ ეს ყველაფერი და როგორც კი მოყევით თქვენი ამბავი, თუ შემოგეხმიანენ თქვენი ძმები, თუ გაქვთ კონტაქტი ოჯახის წევრებთან? არა, არა. არა და არც მინდა რომ არც ტელევიზია, მე გამომძიებლის და ადვოკატის გარდა მე ჩემს ოჯახს ვინმე გაეკაროს, იგი არ მინდა. დედაჩემსაც არ მინდა ვინმე მზედმეტად კითხოს, მე მინდა რომ მთელი საქართველოს წინაშე დედაჩემს ძალიან ცუდი სიტყვებით მოიხსენიებს ყველა და მე არც მის დაცვას ვეცდები და არც დავიცავ. ერთ სიტყვითაც არ დავიცავ, მე უბრალოდ როგორც ქალი სოლიდარობას ვუცხადებ და როგორც დედა სოლიდარობას ვუცხადებ. აი როგორც ადამიანი ჩემ ცხოვრებაში ვთქვი და არ მყავს და არ მინდა ჩემ ცხოვრებაში რო იყოს, მაგრამ გამოძიება რო დასრულდება, ვინც მარინას უძახო და შეისეთი ხარ, შეასეთი იყო მარინა, ანუ ცუდი სიტყვებით ბოზო როგორც არის და ჩათლახო, მე მინდა რომ გამოძიებამ თვითონ დადოს დასკვნა და ხალხმა თვითონ გაიგოს. მე მარინას გამართლებას არ ვაპირებ, მე ვუცხადებ აქიდანვე სოლიდარობას როგორც ქალს და როგორც მსხვერპლს. ახლა თქვენ ანუ თვითონაც მსხვერპლი გამოდის, დედაც გამოდის, რომ იყო ძალიან მძიმე მდგომარეობაში და მან ვერ გადალახა ეს შიშის ფაქტორი ალბათ, რომელიც მარტო შიშის არა, დედაჩემი ყოფილა, როგორც ამბობენ, ძალიან ლამაზი გოგო. ჭუბერი, რომელიც მე რატო ვახსენებ ჭუბერს, ხალხო, თქვენ მთელ სვანეთთან მე პრობლემა არ მაქვს, მთელი სვანეთი მიყვარს და სვანი რო ვარ, მიტო ვაკეთებ და ჩემი სვანი ბაბუის სახელი რო დავიცვა, იმიტომ ვაკეთებ მაგასაც. მე არ ვარ სვანეთის მტერი, მთელი საქართველო, მთელი სვანეთი მიყვარს და ვგიჟდები. მინდა გითხრათ, ძალიან ბევრმა სვანეთიდან მხარდაჭერა გამოგიცხადათ და ძალიან ბევრი წერდა ამაზე, ეს მე ჩემი თვალით წავიკითხე, ეს მინდა რომ იცოდეთ უბრალოდ, რომ ნამდვილად ძალიან ბევრმა ადამიანმა, მთელმა საქართველომ ძალიან ბევრი კუთხიდან, მათ შორის სვანეთიდანაც ძალიან ბევრი ადამიანი რა თქმა უნდა გულშემატკივრობთ და განიცდის ამ ამბავს ძალიან. ნამდვილად ასე ვადევნებთ ამას. მე ყველა იმ სვანს, ვინც მისი დუმილი გამოიყენა, ყველა იმ სვანს ვცემ პატივს. მე ყველა იმ სვანს ვცემ პატივს, რომელიც სოლიდარობა ასე ღიად გამოაცხადა. ყველა იმ სვანს ვცემ პატივს და მიყვარხართ ყველა, ვინც ჟღლეტვაში მადანაშაულებთ და მაბრალებთ, რომ მე მოვედი იმისთვის, რომ სვანეთი ჩამოვაქციო, პირიქით. მე მოვედი იმისთვის, რომ სვანეთიდან მოვაცილო პედოფილები და ბინძური ხალხი და ზუსტად ვაჟკაცებმა იცხოვრონ და ზუსტად ის სახელი გააგრძელოს, რაც ისტორიულად გააჩნია სვანეთს. მე არა ვარ სვანეთის მტერი. სვანეთის მტერი ის კაცები არიან, დღეს პოსტი პოსტზე რომ იძღვნიან და არა მე. მე ვგიჟდები ჩემ ბაბუაზე, მე ვგიჟდები ჩემ სახლზე, მე ვგიჟდები ჩემს მიწაზე და მე ვგიჟდები. ნატა, უბრალოდ თქვენ გინდათ რომ სიმართლემ იზეიმოს. ეს გინდათ თქვენ და თქვენ გინდათ რომ იცოდეს ყველამ რომ ისაც მოხდა თქვენ თავს, ეს იყო აბსოლუტური, არ ვიცი, აი არც კი ვიცი რა დავარქვა ამას მე. მე ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ გამოძიება და სასამართლო აუცილებლად დაარქმევს ამას სახელს, რაც არის, როგორც მოხდა, კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მხარდაჭერა, ნატა. თუ თქვენ გაქვთ რაიმე კიდევ სათქმელი, დაგიტოვებთ ცოტა დროს და შემდეგ თქვენს ადვოკატთან მინდა გადავიდე უკვე სამართლებრივ თემაზე, რომ დავსვა რამდენიმე შეკითხვა. უღრმესი მადლობა თქვენ მოწვევისთვის, უღრმესი მადლობა მთელს საქართველოს. უღრმესი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინც სოლიდარობა გამომიცხადეთ პირადში, აშკარად, გულიკტკივად და ვიცი რომ ვერ მწერთ იმნაირ ხალხს, ყველას და საქართველოს ყველას საერთოდ იმ მტრებსაც. თქვენ ალბათ ყველაზე მეტად გაგიხარდებათ და გენდომებათ ის, რომ ასეთი შემთხვევები აღარ ხდებოდეს, აღარასოდეს განმეორდეს და ალბათ ზუსტად თქვენი, ვთქვათ, აი ამ ხმამაღალი გამოსვლის საფუძველი და მიზანი და მიზეზი ზუსტად ეს არის, რომ ასეთი რაღაცები აღარ მეორდებოდეს ჩვენს ქვეყანაში და არსად საერთო დედამიწის ზურგზე. დავუშვათ, რომ თქვენი შვილი ცოცხალია და გიყურებთ ახლა, რისი თქმა მოგინდებოდათ მისთვის? არ ვიცი. ეხლა იმას ვერ ვეტყვი, რომ როგორც კი დავინახავ სისხლი რა სიზამს, რა სიყივლებს სისხლი. ისეთი ზიზღი გამაჩნია, ანუ მისი წარმომავლობის მიმართ, ბაჩუკი ოჯახის მიმართ, რომ არ ვიცი როგორი იქნება, მაგრამ მე იმ დონეზე მიყვარს ბავშვები და არა, ბავშვი არაფერ შუაში არ არის, ეხლა აქ თავის დავცხადი, ანუ მისი დანაშაული საერთოდ არ არის. არ არის, მაგრამ თვითონ თუ აქით, ანუ მე არ მიჭირს ადამიანებთან ურთიერთობა, აქით თუ არ დამისვი კითხვა, მე თუ დავიწყე ლაპარაკი, გაჩერება არ ვიცი, ამიტომ უნდა მაწყვეტიო ნაწყვეტ თუ არა, მე მარტო რო ვარ მიჩვეული ლაპარაკ, სულ ლაპარაკობ ჩემთვის, არავინ არ მაწყვეტიებს. და ეს პრობლემა მაქვს, მოსმენის პრობლემა. უნდა მითხრა, რომ აწი ეს გავაგრძელოთ, თუ არა, მე მიჩვეული რო ვარ, ჩემთვის რო ვლაპარაკობ. ხო და რა გექნებოდათ აი თქვენი შვილისთვის სათქმელი, რა გექნებოდათ? ჩემი შვილისთვის ამას თუ მოისმენდა ამ ისტორიას რომ მოისმენდა, მერე თუ მოვიდოდა და ჩამეხუტებოდა როგორც ნინი, ისე მეყვარებოდა იქიც. არ განვასხვავებდი ნამდვილად. ოღონდ თვითონ თუ გამოიჩენდა ინიციატივას, მე იქით ვერა. ნატა, ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამოიჩინეთ ესეთი გულისხმიერება სხვა ადამიანების მიმართ, რომლებსაც შეიძლება იგივე მდგომარეობა შეექმნათ და ძალიან ისეთი ვაჟკაცური ნაბიჯი გადადგით სხვათა შორის სვან ქალებს, თუ კი რამეს დავაბრალებთ, ზუსტად ეგ არის გამბედაობა, რომელიც ნამდვილად ძალიან ისეთი მოცემულობაა მათთვის. ძალიან დიდი მადლობა, რომ გაბედეთ და თქვით ყველაფერი. ვისარგებლებ ერთი წუთით ვისარგებლებ, ერთი წუთით და გავალ. მე ვუხდი სვანეთის იმ ვაჟკაცებს, ბოდიშს, რომ მე სოციალური ქსელით ეს გავაკეთე, ნამდვილად იმ ვაჟკაცებს, ვინც არ იმსახურებდა, რომ სვანეთში ეს გაჟღერებულიყო, მაგრამ მე ასე რო არ მოქცეულიყავი, მე დღეს ან მკვდარი ვიქნებოდი, ან საერთოდ არ ვიქნებოდი და მე მაპატიეთ, რომ სვანეთი ასე გამოვიტანე და სვანეთის სახელი ასე ვაჟღერე, მაგრამ მინდა რომ სამართალი აღსდგეს, მინდა ცხოვრებაში არ გაუჩნდეს არც ერთ კაცს და არავის დაჩაგროს ქალი და დაჩაგროს ბავშვი. ძალიან დიდი მადლობა და ეს შეიძლება მოხდეს ყველგან, სვანეთშიც, კახეთშიც, სამეგრელოშიც და ეს არ უნდა ხდებოდეს არსად, ამაზე არ უნდა ხდებოდეს. ძალიან დიდი მადლობა ნატა, ძალიან დიდი მადლობა. მე მესმის რამხელა ძალისხმევაა თქვენთვის, რომ გაიხსენოთ, მოყვეთ და აღიდგინოთ ეს საშინელი მომენტები თქვენი ცხოვრების, თუმცა ეს ძალიან მნიშვნელოვანია იმ ადამიანებისთვის, ვინც შეიძლება იგივე გზას გადიან და ეს ძალიან რთულია, ამაზე ორი აზრი არ არის უბრალოდ. გადაცემის დაწყებამდე ნატა ბიბლიანის საქმესთან დაკავშირებით ჩვენ დავუკავშირდით როგორც საქართველოს გენერალურ პროკურატურას, ისე შინაგან საქმეთა სამინისტროს. ორივე უწყებამ უარი თქვა გადაცემაში მონაწილეობაზე და დასმულ კითხვებზე პასუხის გაცემაზე. გენერალური პროკურატურის წარმომადგენლის განმარტებით ამ საქმეზე ისინი მხოლოდ საპროკურორო ზედამხედველობას ახორციელებენ. თუმცა უპასუხოდ რჩება კითხვა, რაში გამოიხატება ეფექტიანი საპროკურორო ზედამხედველობა? როცა შემზარავი დანაშაულების საჯარო მხილების მიუხედავად, ამ დრომდე არანაირი შედეგი არ გვაქვს. მსხვერპლი არ არის დაკითხული და მისი უსაფრთხოება არ არის დაცული. შინაგან საქმეთა სამინისტრომ დაგვიდასტურა, რომ ნატა ბიბლიანის საჯარო განცხადებების საფუძველზე დაახლოებით ერთი თვის წინ მესტიის პოლიციის სამმართველოში დაიწყო გამოძიება სისხლის სამართლის კოდექსის 137 მუხლით, რაც გაუპატიურებას გულისხმობს. არასრულწლოვანის გაუპატიურება, როცა მოძალადემ იცის, რომ სექსუალურად ბავშვზე ძალადობს, ისჯება 15-დან 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთით. უწყებაში ასევე გვითხრეს, რომ საქმეზე 30-მდე პირია გამოკითხული, თუმცა ნატა ბიბლიანი ამ დრომდე არ გამოუკითხავთ. მიზეზად კი საქართველოში არ ყოფნა და პირადობის დამადასტურებელ დოკუმენტაციასთან დაკავშირებული პრობლემები დაგვისახელეს. გადაცემის დაწყებამდე ცოტა ხნის წინ კი შეგვატყობინეს, რომ ნატა ბიბლიანის გამოკითხვა დაიგეგმა და ამის შესახებ ინფორმირებულია როგორც მსხვერპლი, ასევე მისი ადვოკატი. სწორედ ადვოკატი მარიამ ბარსონიძე გვერთვება ახლა და ჩვენ ალბათ უფრო მეტ დეტალს გავიგებთ ამ საქმესთან დაკავშირებით. მარიამ, მოგესალმებით. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გამონახეთ დრო და ხართ ჩვენთან ერთად. ეს ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენთვის და არა მხოლოდ ჩვენთვის, საზოგადოებისთვის მთლიანად. ალბათ შევთანხმდებით იმაზე, რომ საქმე ძალიან მძიმეა თავისი კვალიფიკაციით, თუმცა ვადა. თითქმის შეგვიძლია ვთქვათ, რომ გასულია 35 წელი. რა შანსები არსებობს აი ამ ვადიდან გამომდინარე, რომ სიმართლე დადგინდება? კი ბატონო, პირველ რიგში მადლობას გიხდით მოწვევისთვის, მადლობას გიხდით ამ საზარელი საკითხებისთვის ხაზგასმისთვის, იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან ბევრი უნდა ვისაუბროთ, იურისტებმაც არ აქვს მნიშვნელობა პროფესიას, ყველამ უნდა ვისაუბროთ ამ საკითხზე და ყველანი უნდა შევთანხმდეთ და შევჯერდეთ აღნიშნული პრობლემის აღმოფხვრაზე. სხვათა შორის მეორე ნაწილი გადაცემის მთლიანად სპეციალისტები ისაუბრებენ ამ თემაზე და მინდა გითხრათ, რომ ძალიან ბევრი და არასასიამოვნო ფაქტი შეიძლება გაიგოს საზოგადოებამ, თუმცა ალბათ უნდა გაიგოს, რადგან ვთანხმდებით იმაზე, რომ ნატას ნაბიჯი ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანია სწორედ ინფორმაციის გავრცელების კუთხით. მარიამ, სანამ გადავალთ ჯერ ჩემ პირველ კითხვაზე, უცებ მინდა დამიდასტუროთ. ნამდვილად დაგიკავშირდათ უკვე, ვთქვათ, სამართალდამცავი ორგანოები და ნამდვილად დაკითხვაზე უკვე არის მოლაპარაკება ნაწარმოები თქვენთან, ნატა ბიბლიანის დაკითხვას ვგულისხმობ. მოგახსენებთ, ქმედითი ნაბიჯები უკვე საგამოძიებო ორგანოს მხრიდან არის გადადგმული, დამიკავშირდა ნამდვილად შესაბამისი ორგანოს წარმომადგენელი, დღეს გვქონდა ამასთან დაკავშირებით კომუნიკაცია და სამშაბათს უკვე კონკრეტულად და დაზუსტებით შემიძლია გითხრათ, სამშაბათს 5 საათზე დაიწყება ქალბატონი ნატა ბიბლიანის გამოკითხვა, რომელსაც რა თქმა უნდა მთლიან პროცესს დავესწრები. თქვენ დაესწრებით მთლიან პროცესს და გვექნება ინფორმაცია ალბათ შესაბამისად. კი ბატონო. მარიამ, აი იმ კითხვას რო დაუბრუნდეთ ისევ ხანდაზმულობასთან დაკავშირებით, ეს ძალიან დიდი ვადა ხომ არ არის იმისთვის, რომ სიმართლე დადგინდეს? კი ბატონო, მოგახსენებთ, რა თქმა უნდა, ეს არ არის სტანდარტული სისხლის სამართლის საქმე, ეს არ არის, ესე ვთქვათ, სტანდარტული ვადა გამოძიების სრულყოფილებისთვის. ბუნებრივია, საკმაოდ დიდი პერიოდია გასული, თუმცა ამ შემთხვევაში ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს აღნიშნული დანაშაულის შინაარსს. როდესაც ვსაუბრობთ არასრულწლოვანზე და არასრულწლოვნის მიმართ მსგავსი საზარელი ტიპის დანაშაულზე, ხო, სექსუალური ძალადობის დანაშაულზე და შესაბამისად უკანონო ქმედებებზე, ბუნებრივია, სახელმწიფო ვალდებულია, რომ ის პოზიტიური ვალდებულებები, რაც მას გააჩნია, აბსოლუტურად უმაღლეს სტანდარტზე, უმაღლეს დონეზე აიყვანოს და გამოიძიოს საქმე სრულყოფილად. რა თქმა უნდა, აღნიშნული საკითხი არ არის, ესე ვთქვათ, ერთი კუთხით არ შეიძლება განვიხილოთ, ამას კომპეტენტური ორგანოების გადაწყვეტილება სჭირდება აუცილებლად და ამას ერთი პასუხი ნამდვილად არ გააჩნია. თუმცა არსებულ კანონმდებლობაში მითითებული არის ის, რომ ეს კონკრეტული მუხლი, რომელიც მიმართულია არასრულწლოვნის მიმართ, არასრულწლოვნის წინააღმდეგ ხანდაზმულობის ვადის საკითხი, მას არ ეხება. კი ბატონო. თუმცა ეს საკითხი არის განხილული დღეის მდგომარეობით არსებულ სისხლის სამართლის კანონმდებლობაში, თუმცა აქ ძალიან დიდი კითხვის ნიშნებია, ბუნებრივია. მტკიცებულებებთან დაკავშირებით ალბათ, ხო? კი ბატონო, მტკიცებულებებთან დაკავშირებით. თუმცა მე აუცილებლად მინდა აღვნიშნო ის, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო იმდენად არის ჩართული პირველივე დღიდან, იმდენად ცდილობს ჩვენთანაც კომუნიკაციას, აბსოლუტური კოლეგიალობა აქვს გამოჩენილი. მე მადლობა მინდა გადაუხადო მათ ამისთვის, რა თქმა უნდა, მე დარწმუნებული ვარ, რომ საქმის ბოლომდე აღნიშნული მონდომება თუ ექნება კომპეტენტურ ორგანოს, რა თქმა უნდა, რაღაც შედეგზე აუცილებლად უნდა გავიდეთ. შესაბამისად, იმედს ვიქონიებ, რომ ასეც მოხდება. და რაც შეეხება საბოლოო ნაბიჯს, ხო, მე ვცდილობ, აუცილებლად შევეცდებით, აუცილებლად ვიქნებით ნატა ბიბლიანის გვერდით და თითოეული საგამოძიებო მოქმედება, რაც დაიგეგმება და დაორგანიზდება, ბუნებრივია, თითოეულ მათგანში მივიღებთ სრულფასოვან მონაწილეობას. მარიამ, ძალიან დიდი ისტორია მოვისმინეთ და აი აქტორებზე რო ვილაპარაკოთ, იმ ადამიანებზე, ვინც არის მონაწილე აი ამ ძალიან მძიმე პროცესების. აქ იკვეთება მედპერსონალი, აქ აღარ ვლაპარაკობ ჯგუფურ გაუპატიურებაზე, სადაც ოთხი ადამიანი მონაწილეობდა, ანუ დასახელებულია საკმაოდ დიდი რაოდენობა ადამიანების. როგორ ფიქრობთ, აბსოლუტურად ყველასთან იქნება კომუნიკაცია და თქვენ შეძლებთ, ვთქვათ, იმ ადამიანებს მიწვდეთ, რომლებსაც შეუძლიათ იყვნენ პირდაპირი მოწმეები ამ საქმეების. როგორ ფიქრობთ, აი რამდენად განიხილავთ აი ესეთ მასშტაბურ, ფართო, ძალიან მასშტაბურ ღონისძიებებს, შეიძლება პირდაპირ ითქვას? კი ბატონო, პირველ რიგში იმას გეტყვით, რომ ქალბატონი ნატას ისტორია რამდენჯერაც არ უნდა მოვისმინო, როგორც პირველად გავიგე, რა რეაქციაც მქონდა პირველ ეტაპზე, ზუსტად ანალოგიური რეაქცია მაქვს ახლაც. არ ვიცი, ამ ქალბატონმა საოცარი ძალა გვაჩვენა მართლაც, რომ და რომ არა, აი სწორედ მინდა გამიგოს საზოგადოებამ. გასაგებია, რომ მხოლოდ გაუპატიურების საკითხზე არ უნდა წავიდეთ. რა თქმა უნდა. კი ბატონო. აქ შინაგან საქმეთა სამინისტრომ გვითხრა მაპატიე, რომ შეგაწყვეტინეთ, 30-მდე პირია უკვე გამოკითხულიო. ეს 30-მდე პირი ვინ შეიძლება კიდევ იყოს? გარდა უშუალოდ თანასოფლელები, რომლებიც გარკვეულ ინფორმაციას ფლობენ ამ ფაქტებთან დაკავშირებით, შესაძლებელია იყვნენ მედპერსონალი, რომელიც თქვენ უკვე ახსენეთ. ამასთან დაკავშირებით, ამ ეტაპზე, გამოძიების ამ ეტაპზე ჩვენ სამწუხაროდ ვერ ვფლობთ დეტალურ ინფორმაციას, ვინაიდან ამის საპროცესო უფლება ჯერჯერობით არ მოგვიპოვებია. ამასაც განვმარტავ საზოგადოებისთვის უფრო მკაფიო რომ გახდეს ის, რომ როდესაც დაზარალებულად იქნება ოფიციალურად ცნობილი ჩემი დაცვის ქვეშ მყოფი, ამის შემდგომ უკვე გვექნება შესაძლებლობა, რომ სრულად გავეცნოთ მასალებს. ამ ეტაპისთვის ჩვენ ჯერჯერობით მოწმის სტატუსიც არ გვაქვს, გვაქვს მოწმის სტატუსს ჩვენ შევიძენთ სამშაბათს, როდესაც მოხდება ქალბატონი ნატას გამოკითხვა და ბუნებრივია ესე მივყვებით, ესე ვთქვათ, ეტაპობრივად თითოეულ საგამოძიებო მოქმედებას. მარიამ, კიდევ ერთი შეკითხვა მაქვს. 90-იან წლებში ჩვენ უკვე აი ნატამაც მოყვა და ჩვენც გვაქვს ეს ინფორმაცია ნატასგან თავისთავად ცხადია, 90-იან წლებში იყო საჩივარი უკვე შეტანილი ზუგდიდის სამხარეო. პოლიციის განყოფილებაში, მაგრამ შემდეგ გამოიტანა დედამ, ნუ იქაც მოხდა ძალიან დიდი ზეწოლა. ამ ფაქტსაც მოიძიებთ, ესეც იქნება, ვთქვათ, კვლევის და გამოძიების საკითხი? გამოძიების საკითხი პირდაპირი მოთხოვნა გვაქვს ჩვენ, რომ იყოს აბსოლუტურად ფართო მასშტაბიანი. ეს არ არის მხოლოდ და მხოლოდ ერთ კონკრეტულ მუხლზე არ უნდა გვქონდეს ორიენტირი. აუცილებლად ფართომასშტაბიანი იყოს. შესაბამისად, თითოეული დეტალი, თითოეული უკანონო ქმედება, რამაც ამ ქალბატონს მიაყენა ამხელა სტრესი და ამხელა ტკივილი, პირდაპირი მნიშვნელობით, რა თქმა უნდა, ჩემი პირადად უდიდესი მოთხოვნა იქნება კომპეტენტური ორგანოსთვის, რომ თითოეული დანაშაულებრივი ქმედება იქნას გამოძიებული და შემდგომ აღკვეთილი. მარიამ, უღრმესი მადლობა იმისთვის, რომ მონახეთ დრო ჩვენთვის. ჩვენ, რა თქმა უნდა, წარმატებას და მხარდაჭერას გიცხადებთ და წარმატებას გისურვებთ. ჩვენ ახლა მცირე სარეკლამო ჭრაზე გავალთ და შემდეგ უკვე სპეციალისტებთან ერთად ვილაპარაკებთ ამ თემაზე და ზოგადად მდგომარეობაზე ჩვენს ქვეყანაში, საქართველოში.